Laboristuli partija Eduard Ševardnadzes bidzina Ivanišvilis propagandas izdebs brals. Patadžibulacis tkmit Eduard Ševardnadze ცდილობს საქართველოს მოსახლეობას თავს მოახვიოს საკუთარი მოსაზრებები ივანიშვილის როგორც ქვეყნის უკანასკნელი ოცნების შესახებ. Მისი თქმით, Laboristul partijas შეიქმნება სპეციალური საგამოძიებო კომისია, რომელიც Eduard Ševardnadzes მმართველობის პერიოდს შეისწავლის. Laboristul partijashi იქმნება სპეციალური საგამოძიებო კომისია, რომელიც იწყებს Eduard Ševardnadzes მოღვაწეობისა და სისხლიანი მმართველობის შესახებ მასალების შეგროვება 60-იანი წლებიდან დაწყებული მის გადადგომამდე კრიმინალ ივანიშვილისაგან კი მოვითხოვთ გამოაქვეყნოს თუ რა სახის სადა ოდენობის მილიონები აქვს ქართულ ბანკში გადამალული Eduard Paata Nugzar Cezar Gogi Ševardnadzesa და მის სიძეს გიაჩოხთაბერიძეს